კომპანიების თეთრი სია იმ ფირმების ჩამონათვალს, რომლებიც სახელმწიფოს მიერ გამოცხადებულ ტენდერში შეღავათებით მონაწილეობენ, დასაქმების ყოფილი მინისტრის კომპანიაც დაემატა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ანაკლიის ხიდის, თბილისის ესტაკადებისა და ახალი პარლამენტის მშენებელი კომპანიის მფლობელი წინამთავრობის მსგავსად პრივილეგიებით სავარაუდოდ ახლაც ისარგებლებს, თუმცა პაატა ტრაპაიძე მაინც უკმაყოფილოა. ოფიციალურად დადგენილი შეღავათების მიუხედავად კავკასუს როუდ პროექტი ტენდერებს ვეღარ იგებს. Რჩეულ კომპანიებში კავკასუს როუდ პროექტი ორი კვირაა ფიგურირებს. შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის გადაწყვეტილებით 3 ივლისიდან პაატა ტრაპაიძის კომპანია თეთრ სიაში დარეგისტრირდა. ფირმა, რომელიც ქუთაისის პარლამენტსა და თბილისურ ესტაკადებს აშენებდა, პრივილეგირებულთა შორის საიმედო და კეთილსინდისიერი შემსრულებლის იმიჯით მოხვდა. სააგენტოში გადაწყვეტილების სხვა მიზეზებზე არსაუბრობენ, თუმცა განმარტავენ იმ შეღავათების შინაარს, რომელიც დასაქმების ექს-მინისტრს ექნება. ტენდერში მონაწილეობისას კომპანია საკვალიფიკაციო მონაცემთა დოკუმენტებისა და წინასწარი ანგარიშ წორების გადასახდელი თანხის ნახევრის გარანტიის წარდგენის ვალდებულებისგან გათავისუფლდება. ძალიან საინტერესო ინიციატივაა და მე მაგალითად ძალიან მაყოფილია. ექს-მინისტრის კმაყოფილება ცოტახნის წინ ინფრასტრუქტურის სამინისტროს ახალი ინიციატივა შეეხებოდა, რომელიც გზების მშენებლობის საგარანტიო ვადის 1-დან 2 წლამდე გაზრდას გულისხმობდა. კეთილგანწყობას მისთვის ჯერ სასიკეთო არაფერი მოუტანია. მინიჭებული პრივილეგიის შესახებ პაატა ტრაპაიძე მედიასთან კომენტარს არ აკეთებს. პირად საუბარში კი კუთვნილი კომპანიის თეთრ სიაში მოხვედრა დიდად არახფთოვანებს, რადგან რეალურ შედეგს ვერ ხედავს. ამბობს, რომ წელს ჩატარებულ ყველა ტენდერში, როგორც წესი, მარცხდება. შესაძლო პოლიტიკურ ანგარიშ წორებაზე ჯერ ღიად არ მიანიშნებს, თუმცა ფიქრობს, რომ საქმე არასახარბიელო ტენდენციასთან აქვს. თუ ვიდმე ერთ შემთხვევას მაინც დაასახელებს, ჩვენ მას რეაგირების გარეშე არ დავტოვებთ, რომ რაიმენაირად რაღაც წინასწარ, ანუ როგორმე მოხდა ამ თემის რაღაც ვთქვათ განსაზღვრა, ვინ უნდა ყოფილიყო ვინ არ. მეცხრე ახთან საუბრისას ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ ის მიზეზებიც ახსნა, რომელიც მისი ვარაუდით ტრაპაიძის კავკასუს როუდ პროექტს წარმატებას ხელს უშლის. შემსყიდველმა წინასწარ არ იცის, თუ ვინ მონაწილეობს ამ ტენდერში, ან რა ფასდებს, ან რამდენი პრეტენდენტია და შესაბამისად საკმაოდ მაღალია კონკურენცია. ამიტომ ვერანაირი ნიშნით ვერ იქნება დისკრიმინაცია. განსხვავება რაც არის წინა მართველობასთან შედარებით, ეს არის, რომ ჩვენ ძალიან განსაკუთრებული შემთხვევების გარდა უარი ვთქვით გამარტივებულ შესყიდვებზე, ანუ ეს ეგეთ წოდებული ერთპირთად მოლაპარაკებით რაღაც დიდი ხელშეკრულებების გაფორმებას. რაზეც პაატა ტრაპაიძე წუხს, პრობლემა არ აქვს ყოფილი ხელისუფლების კიდევ ერთ ფავორიტსა და თეთრი სიის წევრ კომპანია ბლექსი გრუპს, ფირმას, რომელსაც გზების მშენებლობაზე სახელმწიფო შესყიდვებში ერთ-ერთი ყველაზე დიდი წილი ეკავა. რამდენიმე მოგებული ტენდერის ფონზე მისი დირექტორი ხელისუფლებასთან კონსტრუქციულ თანამშრომლობაზე მიანიშნებს. არანაირი განცდა არ გვაქვს ჩვენ, თქვათ, ჩვენი კომპანია შეიქმნა 2005 წელში, შესაძლებელია თქვათ ნაციონალური მოძრაობის პერიოდში, მაშინაც ჰქონდა საკმაოდ ბევრი დატვირთები და ეხლაც საკმაოდ ბევრი ტენდერი შევილოთ მონაწილეობას. არანაირი ისეთი მსგავსი ტენდენციურობა არ შეგვიმჩნევია, გაცილებით მობილურ და ოპერატორ ჯგუფთან გვაქვს ურთიერთობა. Претензия Блекси Групис директор სახელმწიფო შესყიდვების მოქმედ კანონმდებლობასთან აქვს, რომელიც კონკურსისას პრეტენდენტებს შორის უპირატესობას მინიმალური კვალიფიკაციის პირობებში მხოლოდ წარდგენილ ფასს ანიჭებს. ალბათ, რაღაც მომენტში მოხდება გაჯერება ბაზრის იმ პატარ-პატარა კომპანიების, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ საბუთებს ქმნიან და გამოცდილება არ აქვთ, მოდი ესე ვთქვათ, და შესაბამისად მე ვშუალოდ, ვისაც შეუძლია მოკლე დროში ხარისხიანად სწრაფად შეასრულოს სამუშაო, ამ მომენტებზე გადასვლა. რომელიც ალბათ ასე თუ ისე არამარტო თვითონ მშენებლების, არამედ შემსყიდველების დიდი პრობლემაც არის. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თეთრი სია 2013 წელს 16-დან 38 წევრამდე გაიზარდა. ჩამონათვალი ბოლოს კომპანია ელიტა ბურჯმა შეავსო. კომპანიამ, რომელიც გასული 2 წლის განმავლობაში მუდმივად იდგა მიზანმიმართული გაკოტრების საფრთხის წინაშე.